გვასწავლი სუფალიო ნათელი იყავით და მარილი იყავით. ეს მარილი ხო მართლა მარილი არ არის? რა მარილია ეს და ვის აქვს ეს მარილი? ვის აქვს ეს მარილი? მარილი აქვს იმას, ვის გულში ცეცხლია. Რა ცეცხლია ეს? ის ცეცხლია, რომელზეც ამბობს უფალი, რომ ცეცხლისა მოვედ მოფენად ქვეყანასა ზედა და მნებავს, რათა აწვე აღეგზნას. Და ეს ქვეყანა ხშირად გვითქვავს, არის ადამიანის გული. Ანუ ჩვენს გულში უნდა იყოს საღვთო ცეცხლი. მახსენდება მამა ემილიანეს, ამ დიდებული მეოცე საუკუნის მოძღვრის, მართლაც დიდებული ადამიანის, არქიმანდრიტი ემილიანის სიტყვები, რომელიც სიმონა პეტრეს წინამძღვარი იყო წლების განმავლობაში და სულ ახლახან გარდაიცვალა. ყველას გირჩევთ მის წიგნები, იკითხოთ, ის ამბობს, რომ აი სტასიდებზე რო დგანანო მონაზვნებიო სახურების დროსო, რომ შეიძლებოდეს სულიერი თვალი დანახვა, ბერები ხო დგანან სტასიდებზე, სადაც სკამებია ბერძნული ტრადიციაში. თქვენი სახით ცეცხლოვანი სვეტები უნდა იდგესო. აი ის კი არა, რომ ადამიანის სახურებაზე რო დგას და ლავისა წაიქცეს და მიძინებულია და გარემო სიტუაციას აქცევს ყურადღებას, ვინ როგორ დგას, ვინ როგორ იქცევა, ასე შემდეგ. არამედ ცეცხლის სვეტივით უნდა იდგეს, მაგრამ ეს ცეცხლის სვეტი რაღაც აღმოსავლური მედიტაციური რაღაც იოგური ცეცხლი კი არ არის. ეს არის ცეცხლის სიყვარულისა, ღვთისა და მოყვასისა. ამიტომ თუ თქვენ დგახართ აქ და თქვენში მინავლებულია ღმერთისა და გვერდზე მდგომი მოყვასის სიყვარული, ფრთხილად იყავით. ფრთხილად იყავით. სხვანაირად ის ცეცხლი არ ინთება. თუ თქვენ არ გიყვართ, არ გიყვართ უპირობოდ მიმტევებლური სიყვარულით, ყოველად მიმტევებლური სიყვარულით, როგორი სიყვარულითაც ქრისტეს უყვარს ადამიანები. იმიტომ რომ ეს ცეცხლი თავად ქრისტეა. და ამაშია საქმე, ეს წერია ზუსტად ცეცხლითა დამარილება. ყოველივე, ანუ იმ ღვთაებრივი ცეცხლით გადარჩები შენს და შენს გარშემო მყოფები. და მეორე წერია, კეთილარს მარილი, ანუ იგივე ცეცხლი, ხოლო უკეთო მარილი უმარილო იქმნეს. უკეთო ეს ცეცხლი, უკეთო ეს ცეცხლი არა სიყვარულის მიერი ცეცხლი იქმნეს, არამედ ფანატიკური რელიგიურობის ცეცხლი იქმნეს. ეს უკვე მარილი აღარ არის და როგორ გაშიანელებს იგი და კვლავ გვახსენებს და სხვა ადგილას ამბობს, ესეთი მარილი გაიპნევა გარე და ფეხებით დასარდგუნებლად გამოდგება მხოლოდ და გაქვს თქვენისა თავისა მარილი და მშვიდობით იყვნით ურთიერთას. აი ეს რომ სიყვარულის ცეცხლი აქაც ჩანს, ეს მარილი თქვენ გაქვთ, ანუ ეს ცეცხლი თქვენ გაქვთ და ამის ნიშნად ერთმანეთთან მშვიდობა გქონდეთ, დაიმახსოვრეთ, გიყვარდეთ ერთმანეთი, ეს არის ვალდებულება. მტერის გიყვარდეთ, ეს არის ვალდებულება. სულ ანათონელი პირდაპირ ამბობს, თუ მტერი არ გიყვარს, შენში საღვთო მადლი არ არის. და ჩვენ მტერი კი არა, მოყვასე არ გიყვარს. ეს არის ის, აი რო ვახსენე, გადატვირთვა. ხო, აი დაიწყო ახალი წელი. ხო, არ მოგწონს ჩვენ, ვისაც საკუთარი ქრისტიანობა მთელი წლის განმავლობაში მოსწონდა, პირდაპირ გეტყვით. ეგეთი ადამიანის ადგილი. აი ვიღაცა თუ თქვენ შორის არის, ვისაც თავი მოსწონდა, რომ არა მგონი ეგეთი უგუნური იყოს, ნუ დაუშვათ. მე ეს წელი მაგარი ქრისტიანი ვიყავი. თუ ეგეთი ვინმე გახართ, თქვენი ადგილი აქ არ არის, თქვენ უკვე სასუფეველში ხართ. თქვენ აღარ გჭირდებათ ჯვრის ამაღლების ტაძრის მსახურება, წირვა, ლოცვა, ზიარება, თქვენ უკვე სამოთხეში ხართ. აქ რატო კარგავთ დროს? და რადგან ეს ამგვარი უგუნურობა არავის არ გჭირს და ყველამ ვიცით, რომ ჩვენი ქრისტიანობა წინა წელს არ ვარგოდა, აი გადატვირთვა რა მიმართულებით უნდა მოხდეს, რომ ჩვენში იყოს ცეცხლი სიყვარულისა, ღვთისა და მოყვასისა. და თუ ეს არ იქნება და თუ ჩვენ ამ მიმართულებით არ გადავტვირთავ საკუთარ ქრისტიანობას ამ ახალ წელს და ამას არ უსურებთ, მაშინ არ ჩვენ ქრისტიანობას აზრი არ აქვს, არ ჩვენ ახალ წელს ერთმანეთსა მილოცვას აზრი არ აქვს, არც აქ დგომას აზრი არ აქვს, არც ზიარებას აზრი არ აქვს და ყველაფერი დასასჯელად იქნება მხოლოდ ღმერთთან უკნას ეს.